გამოიწერეთ Kitoons და დაიწყოს უსასრულო გართობა. Cry babies, cry babies, magic tears. მეგობრული სამყაროს ვაბრული თავგადასავლები. Cry babies. უდიდესი ხუმრობა. ნახეთ გუშინ მდინარეში რა ვიპოვე. ეს ადრეც იყო. უფრო ფრთხილად უნდა იყვნენ. სწორია, პლასტმასი მდინარეებს აზიანებს. დიდი შანსია, რომ ეს წყალს ამბინძურებს. წავიდეთ და თაობის ბავშვებს კვლავ ასწავლოთ. მოდით, წყალი შევღებოთ. ცოტა ზედმეტი ხომ არ მოგდის? ცოტა ვიზამთ. მაღლა ავიდეთ და სათვალთვალო შუშიდან უყუროთ. კარგი, მაგრამ ცოტა გავეხუმროთ. კარგად გავერთობით. სამჯერ გადახტა. მოიგეთ. გაიწე და მიყურე. ჩემი უკეთესია. ჩემი ჯერია. სათხარდ. აი, ფრინავი ქვა უნდა განახოთ. ფრინავად. არა, რა ჩაიდინე მისი? არაფერი. მაშინ წყალი ისფერი რატო გახდა? ბუშტებიც კი ისფერია. წავიდეთ და საწოვარას შადრევანი ვნახოთ. ჰეშტეგი ისფერი, ჰეშტეგი წყალი. წყალს ნაყინისგემო აქვს? ჩვენ სამყაროს რაღაც დაემართა. ვენდაზი ბავშვებს დახმარება უნდა ვთხოვოთ. ფრთიანო გულო, მინდა მეორე მხარეს გადმოხვიდე. ერთი ნაბიჯი აქეთ, ერთი ნაბიჯი იქით და ფენთეზი პორტალი თავისით გამოჩნდება. ბავშვები სად არიან? მეც ვანახე. ლალას ხედავ. კეითი. ამა შეხედე, რა უაზრო სახე აქვს. ეს ხუმრობა ძალიან მომწონს. ფენთეზით ბავშვებს მაქნეს, წყალი შეღებეს და ზემოდან გვაკვირდებიან. დაგვცენიან, მაგრად მოუფიქრებიათ. თქვენზე იცინიან, ჩვენც იგივეს ვიზამთ. გამარჯობა. ქონი ნამცხრებს საკეთებს. ხეობაში ჩამოდით. მინდა ნამცხარი. ეი, ჩემთვისაც შეინახე. ფრენ არ შემიძლია. სად მიდიხარ? კაპკეიქებია ქონის სახლში. ახლა ჩვენი ჯერია დავაკვირდეთ. ნახოთ ბოლოს ვინ გაიცინებს. ვაუ! პირველი რაში ჩავარდნენ. აბა ვნახოთ. დარწმუნებული ვარ ეუბნება. აა, ნარინჯისფერი ძალიან მეყარს. დიახაც, ჩემი თვალისფერს უხდება. აი ასე. მეორე მახაშიც გაებნენ. რა თქმა უნდა, თუმცა მირჩენია. ველურ კენკრას გავდე. აუ, გამოგვიჭირეს. მისმინე, თაკმარისია. თქვენ საღებავები დაგვსვადეთ. თქვენ ჩვენი წყალი შეღებეთ. ეს ხუმრობა. ფერი მალე გაქრება. ჭკუის წავლება გვინდოდა. იმ დღეს მდინარეში პლასტმასის ბოთლი ვიპოვნეთ. ასე არ შეიძლება. ჩვენი წყალი სამყაროთვის მნიშვნელოვანია. განსაკუთრებული ზონა სჭირდება. ყველანი უნდა გაუფრთხილდეთ. ჰო, საშინელი ხუმრობა იყო. და ის ბოთლი ჩვენ არ გადაგვიგდია. ვიღაცა მაშკარად გადააგდო. ო, ისევ ბოთლი. ჩვენ არ გვიქნია. თქვენი ყავი. ეს ჩემი ბოთლია. მადლობა, აიპოვეთ. ცოტა ხნის წინ გარმა წაიღო. ხო, მართლა. რას შეიმობთ? რას შეიმობთ? აუ! საღებავების დღეს. ძალიან კარგი. ბოდიში. ზედმეტი მომგვივიდა. ეს მართალია.
ხუმრობის ფასი არაფერია. Fantasy Magic Tears! Wow, რა ლამაზია! ლამაზესია! Wow! მინმე ამიხსნეს აკრა მოხდა. ვერ გავიგე! დინას გვირგვინი. ასე თოსანის სამეზობლო სეიმის დროა. მე პატიჟება მიღებულია. ახლა ტაკო მიბუზდება. რაღაც უნდა გთხოვო. შეგიძლია შენი დიადემა მათხოვო? ძალიან ჭირდება. გთხოვ, გთხოვ. კარგი, ჩემ დიადემას გათხოვებ. აღან თმორჩი, აღარაფერი მთხოვო. დარწმუნებული ვარ, წელს ყველაზე ლამაზი ვიქნები. მაგრამ გახსოვდეს, რაც არ უნდა მოხდეს. დიადემა არავის მისცე. ნუ გეშინია. კარგად მივხედავ. ვაუ, რა მხელა ანანასია. ნახე ჩემი ტროპიკული გვერგვენი. მაგაზე არცი ფიქრო. ფენტეზი ბავშვებისგან ვითხოვე. სპეციალური ხისგანაა. კენდიზა უფრო ლამაზი ვიქნები. ეჭვი მეპარე. ვაუ. შეიძლება ფოტო გადავიღო. შეიძლება ვნახო თუ გამოვიცნო. მაინტერესებს თუ მომიხდება. არა, არა და არა. მე უნდა მივხედო ძვირფასი ნივთია. ხვალ გნახავთ ჩემს წვეულებაზე. ეს ყველა წვეულებაა. კარგად დაესვენე ჩემო ლამაზო დიადემა. ხო, ძალიან ლამაზები ვიქნებით. უჰუ, ეს დღეც დადგა. ო არა, დიადემა. არა! დიადემა აქ იყო. უსაფრთხოდ. მართლა ვამბობ, თინა. არ გატყუებ. დიადემის გარეშე ბურთი არ მუშაობს. თინა სიტყვას აღარ ვითმავს. დიადემის გარეშე ძალა აღარ მაქვს. ვინ აიღო? დამიბრუნეთ. გშურდათ იმიტომ, რომ დიადემა მე მქონდა. ქემი, მე და თინას დაგვეხმარე. შენ სამოგზაუროდ იყავი. ანუ შენ არ აგიღია. ეი, ნუ მაბრალებთ. ფანტასის ბავშვებთან ერთად ვსიალებდი. კარგი, თოსანი სამეზობლოს ყველა ბავშვი ეჭვმიტანილია. პეტის გარდა. გთხოვთ დატოვოთ დარჩის ადგილი. ვის უნდა აიღო? მე ნუ მიყურებთ. თინა, უნდა დამეხმარო. დარჩის ადგილი ძალიან კარგად უნდა შევისწავლოთ. სათვალე. ზონალი. დამტენი. აჰა, ეს რა არის? კანდის ნივთი. ახლა ანაბეჭდების ფხვნილი გამოვიყენოთ. აჩი! სამი ეჭვმიტანილი ყავს. აბა ნახოთ. სამი ბავშვი ყავს, რომლებსაც მოპარვის მიზეზი ჰქონდათ. შეიძლება გავკეთო და ნახო თუ გამოვიცნობ. შენ, რადგან კენდი მან მოგცა, შენ თვითონ აიღე. მე არ მომიპარავს. მაშინ შენი სათვალე იმ ადგილას როგორ აღმოჩნდა? ხო, კარგი, დიადემა მე ავიღე. მაგრამ უბრალოდ მოსინჯვა მინდოდა. სეიფი დამხვდა. ჰა? გავიკეთე. არ მომიხდა და უკან დავაბრუნე. ისე ვიგდავდე. მაშინ ლენა იყო. ამიტომ ვიპოვეთ იქ შენი დამტენი. მე არ ყოფილვარ. როცა მივედი, სეიფი უკვე გახსნილი იყო. მე უბრალოდ ფოტოები გადავიღე. ო! მე უკან დავდე. ესე იგი, ერთადერთი კანდიდატი არის? მაინტერესებს თუ მომიხდება. საშა! აჰ, მე უკვე მაქვს ჩემი ანანასის გვირგვინი. სად მაქვს? აბა ამას როგორ ახსნი? ნახე, ეს დანაშაულის ადგილას ვიპოვეთ. ჰა? აა, ეს საჩუქრის ბაბთა. ეგეთი ყველას აქვს. აბა რა, მაშინ ასე ძალიან რატო ნერვიულობ? არა, ჩემი გვირგვინი. არა. არ გაიქცე. მოდი დავიკილოთ. ეს გვირგვინის გადასარჩენად გამოვიქეცი. მედი! დიადემა, მოდი აქ. ახლა გასაგებია. ცხოველების ანაბეჭდები. უფს, ეგ როგორ გამომჩა? მაპატიე, საშა.
ასეთ რამეს არასოდეს იზამდი. არა უშავს, თენდი არაფერ შუაში ყოფილა. თურმე ცხოველს ავღია. მეჯიქციე! სანი სამეზობლოზე იმი. რა კარგი რამეა. ესეც ასე ყველა სურვილი ასრულდა და ყველაფერი კარგად დასრულდა.